გამარჯობა. ალბათ დაგურებული ხართ, რომ საქართველოში მედიაში და ინტერნეტში საკმაოდ საინტერესო ტრენდია. არის რაღაცეები, რაც ვიღაცებს შეუძლიათ, სამაგიეროდ იგივე თუ მათ მიმართ იქნება გამოყენებული, ეს დანაშაულია. ასე არ შეიძლება და ვაიმე დედიკო მიშველეთ. ანუ საუბარი არ არის იმაზე, რომ კოკეტული მოქმედება არასწორი. არა, საუბარი იმაზე, რომ ამას თუ მისაღები ადამიანი აკეთებს, ოკეი, ეს შეიძლება. მაგრამ ნურას უკაცრავად თუ ვინმე ამას მათ წინააღმდე გამოიყენებს. ამის ყველაზე კარგი მაგალითია ბულინგი. აქვე რამდენიმე განმარტება. პირდად მე ვთვლი, რომ ადამიანს აქვს უფლება ნებისმიერი რამეს ჯეროდეს და გადმოცემდეს და ეს ხელშეუხებელი უნდა იყოს. ანუ აზრის გამოთქმის უფლება ჩემი აზრით მაქსიმალურად დაცული უნდა იყოს. თუმცა განსხვავებით კლასიკური ლიბერალებისგან მე ვთვლი, რომ თუ რამე კონტროვერსულს ამბობ, პრინციპში მზად უნდა იყო, რომ ამაზე პასუხს მოგთხოვენ. Normalur situatsiaši intelektualuri shejbris iket ar unda gadiodes es qualaferi. Anu sheidzleba tkva nebismieri sigije, magram zadunda iqo rom sheidzleba amaze migititon rom sigijea. Akve davamatebdi tanamedrove socialur sivtseshi tsarmoudgenelia adamiani iqo tsnobadi da arqaudes heiterebi, romsats shen ar mostonkhare logikuri tu aralogikuri mizezebit. Shesabamisad es aris tamashis tsesebi, romelits unda gaiazro და მიიღო მეტიც უამრავი ადამიანი, მათ შორის საქართველოში, სპეციალურად ამბობს რაღაც კონტროვერსულს, რომ ამის შემდეგ გახდეს ცნობადი. მაგრამ ამ თამაშის წესებიდან სრულად ამოვარდნილია ის ადამიანები, რომლებიც ეგრეთ წოდებული ნაციონალური მოძრაობის თეფქვეშ არიან შეკუჩებულნი. სამწუხაროდ NGO სექტორის დიდი ნაწილიც. ისინი თვლიან, რომ მათ რაღაც ისეთი წარმოუდგენელი მორალური და სულიერი სამყარო აქვთ, რომ მათ შეუძლიათ ნებისმიერი რამე თქვან და დაწერონ და ნურას უკაცრავად თუ ვინმე გაბედავს და ახეთ შეედავება. ეს ხალხი საკმარისია ვინმე რამეთი შეეპასუხოს, რომ მომენტალურად გებიან მსხვერპლის როლში და იწყებენ ვაიბას და მოთქმას ბულინგზე, შევიწროებაზე და ასე შემდეგ. თუმცა იგივეს თუ თვითონ აკეთებენ, ეს არაა ბულინგი, ეს არის ადამიანებისთვის სიმართლის დანახვის მცდელობა, განსხვავებული აზრი და ასე შემდეგ. ეს არ არის ახალი, წლებია ასეა. ფაქტურად ჩვენთან ჩამოყალიბდა კასტა. კასტა წმინდა ძროხების, რომლებმაც რატომღაც მიინიჭეს უფლება ტოტალური კონტროლის და შეფასების ყველასი, რომლებიც გვეუბნებიან ჩვენ როგორები უნდა ვიყოთ, რამდენად ევროპულები ვართ, რამდენად განვითარებულები. თუ არ ვაკმაყოფილებდით მათ კრიტერიუმებს, ვაი ჩვენი ბრალი. ხო და რაღაც მომენტში ვიღაცებმა დასვეს შეკითხვა, ვინ არიან ესენი და რატომ გვიწესებენ თამაშის წესებს. ხო და უცებ გამოირკვა, რომ მაგალითად ჟურნალისტები, რომელთა უმრავლესობას ზოგადი განათლების მინიმალური დონეც არ გააჩნიათ, საერთოდ არ არიან ხელშეუხებელნი. და თავისუფლად შეიძლება მათი კრიტიკა. ამაში ჩვენი წილი ჩვენ პოსტივის გუნდმაც შევიტანეთ, რომლებმაც საკუთარი სახელი დავარქვით, როგორ ჩალვა იტყო და ჟურნალისტებს. თუ ორი ღერი ინგლისური მაინც იცით, ჩაუსხდეთ განვითარებულ მედიას. ამას მოყვა, რომ ეს პროცესი გავრცელდა ყველაზე, ჟურნალისტებიდან დაწყებული, დამთავრებული მწერლებით, რომელსაც შეიძლება არაფერი დაუწერიათ. ჩვენს ქვეყანაში ახლა დეკონსტრუქცია ხდება წმინდა ძროხების და როგორ ჩანს ეს ძალიან არ მოსწონს ბევრს და ყველაზე მეტად იმას განიცდის, რომ მის შესაძლო საქციელზე პასუხს სთხოვენ. რა თქმა უნდა, ბულინგი საერთოდ არ არის მისასალმებელი. ამაზე საუბარი შეიძლება და მეტიც, პირადად მე საერთოდ არ მომწონს ეს ამბავი. საქმე იმაშია, რომ ჩვენთან ეს ისე იყო ჩამოყალიბებული, რომ ეს რაღაც ჯგუფს მიაჩნდა, რომ მას შეეძლო ბულინგი, ოღონდ ისე, რომ საპასუხო პასუხი არ ყოფილიყო. ხო და როდესაც აღმოჩნდა, რომ იგივეს მათ წინააღმდეგაც იმეორებენ, აღმოაჩინეს, რომ ეს საერთოდ არ არის სასიამოვნო, რაშიც აბსოლუტურად ვეთანხმები. უბრალოდ მათაც უნდათ ეფიქრათ ამაზე. ასეა თუ ისეა, ეს პროცესი აუცილებლად უნდა დაწყებულიყო. მე როგორც აბსოლუტურად ოპტიმისტი, მინდა მჯეროდეს, რომ ეს სულ მინიმუმ გააჯანსაღებს პროცესებს, რადგან ადამიანებმა უნდა იცოდნენ, რომ ნებისმიერ საქციელს უკუშადაგებებიც გააჩნია.